რეალურად უხეშ თამაშისთვის და ამის მიზეზი ერთ-ერთი ის იყო რომ მიუჩვეველი არის თვითონ ბევრი ფეხბურთელი იმას რომ ამის გამო დაიჭრება იმიტომ რომ საქართველოს ჩემპიონატში არბიტრები რატომღაც ძალიან მომიერები არიან რაღაც პასი იყო და არის 1-0 ძალიან მაგარი გადაცემა იყო და დაწინაურდა საბურთალო ელვინ ტერამ შეაგდო შესანიშნავი პასი მიიღო მან საჯარიმოში და კარგად შეასრულა ახლა კუთხეში გაიტანა რაც ცნობილადზე ხო არის ვერ დავინახე ზუსტად ვერ დავინახე ვერც ნახოთ გამეორებაზე ასე იყო ძალიან მაგარი. მოჭრა მთელი დაცვა. დილო დაწინაურდა, საბურთალო დაწინაურდა. არა, ალთუნაშვილი. უფ, ძალიან მაგარი გადაცემა, ამაშგარი არ იყო, ლაცაბიძე იყო ჩარჩენილი აქეთ მარცხნივ. ბრავო ალთუნაშვილს, შესანიშნავი გადაცემა გააკეთა. როგორ გახედა, დაინახა ტერა და შეასრულა კი. დაინახა ახლო კუთხეც არიელი და აქეთ დაურტყა. ნახეთ რა პასია, ბრავო. მისანიშნავი გადაცემა მოაწერდა ხელს ნებისმიერი ფეხბურთელი მსოფლიოს მასშტაბით აი ამ პასს რომელიც ალთუნაშვილმა გააკეთა